საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ დეპუტატებთან ერთად პარლამენტის წინ წუთიერი დუმილით პატივი მიაგო საქართველოს რუსეთის ომის დაღუპულ თახსონას. ქვეყნის მასშტაბით ყველა ადმინისტრაციულ შენობასთან სახელმწიფო დროშები დაშვებულია 7-8 აგვისტოს შეწყვეტილია საარჩევნო კამპანიას. დროშების დაშვება ერთ-ერთი ნაწილია იმ ცერემონიალის, ეს ვთქვათ, იმ გლოვის დღეებისა, რომელსაც ჩვენ აღნიშნავთ 7-8 აგვისტოს და ბუნებრივია ამ დღეებში მიხსენებთ უპირველეს ყოვლისა იმ გმირებს, რომლებიც დაეცდნენ სამშობლოს ერთიანობისთვის, მისი მთლიანობისთვის, მის დასაცავად. საქართველო მისი ყველა შვილი ქეციდრებს და თავს უხრის იმ გმირებს, რომელიც შეეწირნენ თავიანთი სამშობლოს დამოუკიდებლობას. და დღევანდელი დღე გამოხატავს და სიმბოლოა იმისა, თუ რა ტკივილი აქვს საქართველოს იმ ადამიანებთან მიმართებაში, რომელმაც თავგანწირულად დაიცვეს თავიანთი სამშობლო.